ნალური მოძრაობის ხრიდან, თქვენი პარტიის ხრიდან. საფრთხის შემცველად ამ ქვეყნისთვის შეგიძლიათ უფრო განმარტოთ და გვითხრათ რა შეიძლება აქ იგულისხმებოდეს, თუ კი კვიციანი იქნება მაგალითად იქნებოდა ამ თანამდებობაზე, რა საფრთხეები მოელოდა ქვეყანას. საღამოშიდობის მივესალმები ტელემაყურებლებს. საფრთხის შემცველი ნამდვილად არის და ეს გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც კვიციანი გაიქცა ქვეყნიდან ის ამ ხნის განმავლობაში ცხოვრობდა თავისუფლად მისი ოჯახით მოსკოვში, რუსეთში. Და დღეს ეს პიროვნება უნდა დაინიშნოს, თუ უნდა დამტკიცდეს თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილედ. Ეს ნონსენსია, ეს როგორ შეიძლება ადამიანი, რომელიც მაგი არათუ იმას პარლამენტშიც არ უნდა იყოს, ეგ არის სამშობლოს მოღალატე. როგორ შეიძლება ადამიანი, რომელიც ებრძოდა შეიარაღებული, როგორც თვითონ ამტკიცებს, რუსის ჯარს და რუსებს და დღეს ის ადამიანი, რომელიც ცხოვრობდა 8 წლის განმავლობაში რუსეთში და დღეს თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე იყოს და მან უნდა იცოდეს სახელმწიფოს ყველანაირი საიდუმლო სამხედრო. ანუ ის რომ კვიციანი რუსეთში ცხოვრობდა ამ წლების განმავლობაში, ეს არის თქვენი მთავარი არგუმენტი? მთავარი არგუმენტი ეს კი არ არის, ესეც არის არგუმენტი. არგუმენტი მისი საქმიანობაა საერთო ცხოვრებაში. ეგ არის კრიმინალი, მაგას რო არ ჩაუდენია დანაშაული. Არიან კრიმინალები, რომელთაც აქვს რაღაცა მიმდევრობა, ზოგი ბინებს ტეხავს, ზოგის იმას რა ქვია სეიფებს ტეხავს და ეს, მაგრამ ფართო მასშტაბიანი ის აქვს. ეხლა ერთ-ერთი არის მაგალითად, ეხლა სულ რამდენიმე დღის უკან საქართველოში ჩამოვიდნენ რუსი ბიზნესმენები. ასევე შევარდნაძის დროს, როდესაც ის იყო გუბერნატორი კოდორის ხეობაში, როგორც მაშინ ეძახდნენ, ჩამოვიდნენ რუსი ბიზნესმენები და დახვდნენ ჩვენი წარმომადგენლები და ამ დამხვედრ შორის იყო ემზარ კვიციანი. ჩამოდის ერთ-ერთი ბიზნესმენი და რას ხედავს? აგერ მისი მოპარული მანქანა, რომელიც მას მოპარეს მოსკოვში, აგერ მას დახვდა აეროპორტში, იმაზე რა ქვია მისაღება და გაირკვა, ვისი იყო ეს მანქანა? ეს მანქანა იყო ემზარ კვიციანის, რომელმაც მოპარული საქონელი გასაღასე რომ ვთქვა, ესე იგი ნაკურდალის შეიძლება. ბატონო, ბატონო, მოდით, ასეთივე მოკლედ თუ შეიძლება, მოკლედ. ხო, ერთ სიტყვი კიდევ. გახსოვთ რომ იქ კოდორის ხეობიდან რომ გაიტაცეს უცხოელი დამკვირებელი თავის თანხლებ თარჯიმანთან ერთად, ორი ადამიანი. ვინ გამოიყვანა ისინი? ისევ გამოიყვანა ემზარ კვიციანმა. და როდესაც კითხეს ჟურნალისტებმა როგორ გამოიყვანეთ, საიდან, როგორ, არაო, მაგიო, მე ხარძე მაგ დაფიცებული და მაგას ვერ გეტყვი. გუბერნატორი რომე ესე იგი გატაცებულ ადამიანს გამოიყვანს და პლუს კიდევ იმას არ წამოიყვანს, ვინც გაიტაცა, ესე იგი ვინ არის? ესე იგი ესეც თანაზრახველია იმისი. მაგრამ ეს თქვენი ვარაუდი, ეს თქვენი ვარაუდი. ეს კანონი ასე იყო. ბატონ ტრისტან, თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხზე? დღეს ისმოდა ბრალდებები ემზარ კვიციანის მიმართ, მაგრამ ემზარ კვიციანმაც თქვა თავის მხრივ, რომ ეტყობა ქვეყნის ღალატია კიდევ ჩაფიქრებულია. რას ფიქრობთ ამ თანამდებობის გარშემო მიმდინარე ამ მოვლენებზე და განცხადებებს? მოგესალმებით ბატონო ვახსანაძე, თქვენს ტელებაღურებს. აქ ეხლა უფრო მეტად მნიშვნელოვან საკითხებზე გვაქვს. ჩვენ სასაუბრო ვიდრე რაღაც ემზარ კვიციანს, რაღაც პიროვნულ ბრალდებებს და იმასდებენ. აქ არის სახელმწიფო უსაფრთხოება ეს საკითხი, ეს საკითხი. აქ არის ჯარის განვითარებაზე საკითხი და როდესაც დღეს პარლამენტი, ახალი პარლამენტი შევიდა სამუშაოდ და პარლამენტმა დაიწყო უკვე მოქმედება, ამ დროს ხედავთ ჩვენ უკვე რაღაც გადაცდომებს. ეს გადაცდომები ის არის, რომ პარლამენტში უკვე წარადგინეს ისეთი ადამიანები კომიტეტების წარმომადგენლება, თავმჯდომარეების მოადგილე, რომელი ადამიანებს პარლამენტში გასაცვის დღეს სასამართლო წინაშე უნდა იყოს. შეცდომა საერთოდ დღეს მე პირდაპირ ვიტყვი და ამას საერთოდ ვიძახი, რომ ნაციონალური მოძრაობა 27 დეპუტატის შეცდომა პარლამენტში, ეს არის დანაშაული. რადგან ჯერეთი 500,000-მა ქართველმა საქართველოს მოსახლეობა მოგცა, ეს არის აბსურდული, საერთოდ აბსურდულად. ვინ 500,000-მა მისცა ეს 500,000-მა? ესე იგი 500,000 საქართველოს მაცხოვრებელი არის მოძალადების მომხრეები, გაუპატიურების მომხრეები, ძარცვის მომხრეები და კვლელობის მომხრეები. არ არის ეს ყველაფერი აბსურდული. რაც შეეხება ხე ემზარ კვიციანს, აბა საიდან გაჩნდა ეს მონაცემი? ისეთ რა არის ეს? ეხლა ცესკოს ოფიციალური მონაცემი, ეს ჩვენ ძალიან სიღრმისეულად აქ გარეთ გააკიო, აქ
აქ არის ყველაფერი კოჰაბიტაცია, რაღაც უმსგავსო კოჰაბიტაცია, რაღაც გარიგებები, რაღაც შეთანხმებები, ის აქეთ ამერიკის საერთო ჩარევა, იქ კიდევ სხვა რაღაც ლობისტები ჩარევა და ამან გამოიწვია ეს ყველაფერი. დღეს ემზა ბატონო ბატონო ბადრი დიახ, ვამბობ მაგასო, გაყალბებული არჩევნები დღეს სასარგებლოა. 7 კი არ უნდა შესულიყო 50. დღეს სასარგებლოთ არის გაყალბებული არჩევნები. მოიწვიეთ ბატონო ბადრი. გაყალბებული არჩევნები. ბატონო ბადრი, მოიწვიეთ. მოიწვიეთ. 50%-იანი მოიწვიეთ. გაყალბებულია, გაგცეთ, გაყალბებული არჩევნები თქვენ სასარგებლოთ. რადგან ნაციონალური მოძრაობის თვითონ ვიღებდი. ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ გააყალიბეთ არჩევნები და ნაციონალური მოძრაობა რომელიც შესულიყო 5 კომისია. რეალურად 5 დეპუტატი, შემდა 27 დეპუტატი. ეს რა შეიძლება ახლა? რა, რომელი? 5 დეპუტატი ზურ შეგვიდოდეთ, ნორმალურად შეჩატერებული. აი ესე. 5 ჯერესეთი 5 არის 5%-იანი. საერთოდ გეუბნებით, ვერც გადალახავდით ბარი. როგორ ვერ გადალახავთ? ვერ გადალახავთ ბარი. გადახვარეთ. დაგეხმარენ თქვენი ლობისტები, დაგეხმარენ. რომ ქართულმა 20. დაგე, რა თქმა უნდა, დაგეხმარა ქართული ლობისტებიც. შეეცოს დაგეხმარა და ის რაც გარიგებაში ეხა შესული, მოგეთ პარლამენტში. როგორ უნდა დაგეხმარა? ეხა თავი დავანდეოთ და ვისაუბროთ ერთად პეციანზე. ემზარ პეციანი, რატომ უნდა მოხდეს თავდაც სუშენ? ხო, რატომ უნდა მოხდეს? რა გარდა დეპუტატი, მაგრამ ხარს უჭერთ რომ ის იყოს ამ აუცილებლად. მე როგორც საქართველოს მოქალაქე და სამხედრო ექსპერტი და მე პროფესიონალი სამხედრო ჯერეთი ემზაკვისიანი არის პროფესიონალი სამხედრო. მან დაამთავრა უკრაინაში 4 წელი ისტალა გენერალ შტაბის აკადემია. ის არის ჩამოყალიბებული სამხედრო. ამის გარდა მას აქვს უზარმაზარი პრაქტიკული გამოცდილება. ამის გარდა მე პატიეთ ერთ წელს. მაპატიეთ გააქცეთ პასუხს. არა, გეკითხებით რომ ის ლობის მანძილზე ინარჩუნებდა კოდორის ხეობას. ის როგორი რაფორმით ინარჩუნებდა ვისთან მოლა გარიგებული ჩარჩუნებდა. კოდორის ხეობაში რომ ვერავინ შემოდიოდა და ის ფაქტიურად შეკრა თლიანად კოდორის ხეობა და მან ააშენა თავდაცვის ღუდეები იმ დონდის რა დონითაც ესე იგი ვერ შეძლო მოწინააღმდეგე ხარენ გადმოგახარ მას და ხვადა ის რა ქვია გაუჭირდა რუსებს და ისმა მიდევნა ნაცი სამხედროებს მოძრაობა თქვენისთან სამხედროები რომ მიდიდა თქვენისთან აზარი ახლა გადაცეს შტაბში რომ მუშაობით იმიტომაცა ეს დაკარგული გვაქვს და ეს კაცი გამოდევნა რომ არის თავის სამშობლოდან თავის სამშობლოდან რა გამოვიდა ციფრებიდან თქვენ ახლა სამშობლოს მოღალატე წელი ცხოვრება იმაზე მუშაობდით თქვენ სადა დამთავრებული თქვენ ვიცი მე უკრაინაში ვარ დამთავრებული არ გადაიდა საუკრაინეში და საბჭოთა კავშირში და დამთავრებული ვისწავლე საბჭოთა კავშირში და დამთავრებული შენ ისეთივე მოგალატე როგორ ვიცად და ძალიანად ხელისუფლება ხარ მოგალატე ავამტყოთი ახლა რა უნდა გაბარო მოდი შვირთე მოდი მოგიწოდებ კონსტრუქციას ბატონო ბადრი და ბატონო ტრისტანი ბატონ ბადრი და ბატონ ტრისტანი ბატონ ტრისტანი აი თქვენ ამბობთ რომ არ გვინდა მოდით ასეთი დიალოგი არ გვინდა მოდით კონსტრუქციულ რეჟიმში გადავიდეთ ბატონ ტრისტანი თქვენ ამბობთ რომ აუცილებლად უნდა იყოს ემზარ კვიცი თქვენ ახსენეთ დეტალები მისი ეხლა ეს არის თავდაცვის ოლქების კომიტეტი. სადაც ის პირდაპირ ესე იგი არის მიზანმიმართულად და უნდა კიდევაც სიღრმისეულობა იყოს ჩართული საქართველოს შეეხმარების აღსენებლობის საკითხში. აქ პროფესიონალური დონეა საჭირო. ვინ არის პროფესიონალი? აბესაძე, კარგით რა. აბესაძე ვინ არის გამაგები? ჯარში არ არის კაცი ნამყოფი. საერთოდ აზზი არ არის. რა არის საქართველოს საყარაულო სისტემაც არ არის. ბატონ ტრისტან, აი იმ საკითხზე მინდა პასუხი მოვისმინო. ჩვენ ამ წუთას არ ვსაუბრობთ პროფესიონალიზმის საკითხზე მარტო ჩვენ აქ ვსაუბრობთ ასევე შეკითხვებზე, რომელიც შეიძლება ჩნდება, ხომ? აი თქვენმა ოპონენტმა თქვა, რომ ის, როდესაც ცხოვრობდა რუსეთში წლების განმავლობაში, მას შემდეგ რაც ვთქვათ კოდორის ხეობიდან მოუწია წასვლა, ეს იწვევს შეკითხვებს თქვენს რესპონდენტშიც და საზოგადოებაშიც. რა არ ვიცი საზოგადოების რა ნაწილში, მაგრამ შეკითხვა არსებობს. თქვენ თუ გაქვთ როგორც სამხედრო ექსპერტს შეკითხვა ამ მიმართულებით? რა არის რუსეთის დღეს რუსეთში 1.5 მილიონი ქართველი ცხოვრობს. ქართველი არ არის საუბარი, გეკითხებია. გაგცემ პასუხს. ამის გარდა რუსეთის ფსბ-ს გენერალი თემურ ალასანია, რომელიც წლების მანძილზე მსახურობდა სააკაშვილის ძიგა ფსბ-ში და იყო კაგებში და აქ მის მიხელი სააკაშვილის დროს უშრები საჯოს თემებს ესწრებოდა და მართავდა ყველაფერს სიტუაციას ფაქტ თავიდან ბოლომდე.
ამეცრო ნაციონალობა ნაციონალობა რომელიც ესე იგი მე თუ ბატონო ბატონო მაბადია და დაამთავრებინა დაამთავრებინა შეკითხვამდე და დაგისვეთ ძალიან დრო ესე იგი არის თუ არა საფრთხე რომ იმისა რომ მე ზემზარ პეციალი ცხოვრობდა რუსეთ რატომ უნდა იყოს საფრთხე რა კონკრეტული რა კონკრეტული რა კონკრეტული ინტერესებულები კარგი მე როგორც ხვდები ბატონი ბატონ ბადრის აქვს ეჭვი რომ შესაძლოა ეს ადამიანი თანამშრომლობდეს რუსეთის სპეცსამსახურებთან ამას შესაძლებელი კი არ არის დარწმუნებული ხართ ამას პირადად ეხლა დარწმუნებული ვარ რომ იმუშავებდა სერიოზული ბატონო მადრო სერიოზული რანდება მიცივლოს ბატონო სასამართლოში წავიდეთ და გავცე პასუხი გავცე პასუხი თქვენ შეგიძლიათ მიცივლოთ კი ბატონო მიბძანდით სასამართლოში და მე მზადა ვარ გავცეთ პასუხი გუშინ გაანთავისუფლეს ძმები გაბარაევი თუ რა გვარ თუ მეშლება ბოდიში იმაწინაშე რისი გულისთვის ადამიანები გავიდნენ წეში ზამთარია ცივა გარე და ფიჩხის მოსაგროვებლად იყვნენ გასულები ძმები და დაიჭირეს წაიყვანეს და სამი დღე თუ ხუთი დღე ციხეში ყავდა და გადაიხადეს რაღაცა ჯარიმები რამდენიმე რუბლი და გამოუშვეს ადამიანი გაწავიდა მიმწიცებს აი სამხედრო ექსპერტია ეხლა ეს მიმწიცებს რომ კვიციანმა ისეთი ზღუდეების შექმნა კოდერუს ხეობაში რომ რუსი ვერ გადმოვიდა ბატონ ბადე აი თქვენ გაქვთ ეჭვი მაგრამ როგორ შეიძლება ეჭვის საფუძველზე მხოლოდ ანუ ვინ უნდა დაადგინოს ეს საკითხი ვახო ეჭვის საფუძველზე იქმნება ბატონ ბადე ეს ადამიანი სპეცსამსახურები საქართველოს ხავს სპეცსამსახურები ხო ხო მე სპეცსამსახურების მიერაა გამტკიცებული მაგი იმ სამსახურებმა რომლებმაც უნდა შეისწავლონ მსგავსი ადამიანები ფაქტიურად თავიდანაც უნდა მოხდეს მათი წარსულის შესწავლა და შესაბამისად სპეცსამსახურებმა უნდა დადოთ დასკვნები ხო ამ შესახებ მაგრამ მსგავსი რაღაც მე მგონი არ არსებობს თუ არსებობს ამას გამოვიდეთ ასე ბაბა მაშინ ის დაიწყე ერთ ამათ დაამთავრებენ შემდგომ რა ბადი ბძანებს რომ აი იქ აი დიდ დაიჭირეს იქ გადაყავთ ჯო ვინ გააკეთე ეს ყველაფერი ვინ ჩააბარა კოდორის ხეობა ვინ ჩააბარა ახალგორი ვინ დაიწყო 2008 წელი ვინ ესე იგი ჩატოვა ეს შიდობენ მოსახლეობა სამაჩაბლოში აფხაზეთში 2008 წელს ვინ გაიცა საქართველოს და ვინ ჩამდა ხარსტუკებს ვინ თანამშრომლობდა პესამსახურებთან ვინ თანამშრომლობდა რატო გამიწევა თქვენ თანამშრომლობდა თქვენ ბატონო ბატე რატო და მე არ გაიწყდება ზარფიციანი არის ეს ზარფიციანი გააქციეთ თქვენ კაცო დავიწყოთ მე არ გავაქციებ ზარფიციანი დანაშაული ქონდა ჩადებული და გაიწყდა დანაშაული გაიწყდა ვანო მერაბიშვილმა დანაშაულს გაიწყდა ზარფიციანს რომელიც ჩამოყალიბებული ორგანიზმული განაყავდა იქ აჭაღი შეიძლება აჭაღი აჭაღი იყო რომელი აჭაღი იყო აჭაღები და ბანდიტები აჭაღები და ბანდიტები და კლელები სააკაშვილის გუნჩი იყო და სააკაშვილის კონფერები რანდენიცგინდა ენტერი მოგე ბატონო ბატონო თქვენიას ბატონ ბატონო უკაცრავ უკაცრავ ბატონ ტრესან თქვენიას ნარკოტიკებს და ყიყი არა უბრალოდ თქვენთვის კოდორის პერიპეტიებზე, კოდორის ხეობის მოვლენებზე ყველაფერი ნათელია. თუ არის რაღაცები, რაც ჯერ კიდევ გამოსამჟღავნებელია თქვენი აზრით. ის რა არის კოდორის ხეობასთან მიმართებაში, მე თავის დროზე შევისწავლე თავიდანაც და ეს 2014 წელში შევისწავლე იქ შექმნილი სიტუაცია მანამდე, შემდგომ და 2008 წელს. ფაქტიურად ჩვენ თავიდან ბოლომდე გვაქვს დასკვნები. მარტო მე კი არა, სამხედრო ექსპერტთა ჯგუფს სახეობების და მიხედვით. ეს არის სხვადასხვა სახეობები. შეგიძლიათ მოკლედ გითხრა თქვენი დასკვნა, რა მოხდა, როცა სააკაშვილს ადანაშაულებთ? რა მოხდა კოდორის ხეობაში? უპირველეს ყოვლისა, ის რომ სააკაშვილს არ უნდა მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომელიც გადაწყვეტილებას მიიღო და დაშალა ბატალიონი მონადირე, რომელიც ბატალიონი თავიდან ბოლომდე სახელი თავიდან სამხედროს როგორ შეიძლება ეწოდოს მონადირე? მონადირე ვიცი მე და მონადირე პროფესიონალი მონადირე იყო და მისატები მისლონები სამხედრო სამხედროც იყო რა თქმა უნდა ყველა აქ აბსოლუტურად მონადირე კი ყველა ბატალიონი თავის სახელწოდებები არის დილიტანტი არ ვიცი რა მონადირე როგორ შეიძლება სამხედროს ბატონო ბადერი ახსნიშნავს რას ნიშნავს და მონადირე ვიცი რასაც ნიშნავს ვიცი მამა პროფესიონალი მონადირე ახედა ბატონო ახედა მონადირე ეს ბატალიონი სამხედრო შეიძლება ის მონადირე ეწოდა კოდორის ხეობის უსაფრთხოება რადგან ის ადამიანები მთლიანობაში იყო ადგილობრივი მოსახლეობა. ბატალიონი არ უნდა დაეშალა. ეს ერთი კიდევ ყველა ვარიანტი ემზარპეცი რამდენი კაცი იყო ბატალიონში? რამდენი კაცი იყო? თემი კოდორი ბატალიონში, თემი კოდორი. რამდენი 100, 200, 1000? 5000 კაცი. 5000 კაცი? 5000 კაცი ცხოვრობდა კოდორის ხეობაში. მეტი ცხოვრობდა. ხო და 5000-ვე მონადირე იმაში იყო და 5000 კაცი ყველა კოდორის ხეობაში. რუსი ვერ შედიოდა ემზარპეცის ხეობაში. ყველა. ვაი თქვენ პატრონს უბრალოდ. ყველა. სამართვინო ხარ. სამართვინო. სამართვინო. როგორ უნდა
მარტავდეს ქვეყანას და ქართული ოცნებას. თქვენ ახლა ქვეყნის გამყიდველები, სამშობლოს ქვეყნის გამყიდველები, ჩამბარებლებისა. თქვენ ახლა სამშობლოს გამყიდველები ჩამბარებთ ქვეყანას ყიდით. რატო პროვოკატორო, ფა? ის პროვოკატორო. კარგი, სიმშვიდე ბატონო. სიმშვიდე ბატონებო. ხო, უთინარი გადაგიხადეს ახლა და. შენი დედა მოკლა. ხა, ბატონო ბატონო. რენა რეკლამა თუ შეიძლება, რეკლამა უკაცრავად, უკაცრავად, ბატონო ბატონო, რაბძანდი. შენ ვისენა უკაცრავად. არა, არა, არა. Yes, sir.